ფეხები მაგიდაზე, ტრუსებში და სიგარა. მე ვზივარ. გამარჯობათ. ირმა, ხო? ირმა, გამარჯობათ. სულიკო გაწუხებთ ბაქოდან. მე ბაქოში მოღვაწეობ. მუსიკით ვარ დაკავებული, მღერი ვარ. ისა, ირმა, თქვენზე ძალიან ბევრი მსმენია. ვიცი რომ შესანიშნავი საკმაოდ как бы талантливый такой вот человек, фотограф. И я хотела бы с вами сделать как бы, ну, пару работ, если, конечно, у вас в вашем графике найдется время. Хорошо, спасибо. К 5 часам вам будет удобно? На диванчик присаживайтесь. Ай, ай. უკვე ჯერ მარტო ბაქოდან დავიწყებ და მოყოლებული. ვაიმე, ბოდიში, დიდი ბოდიში რა, სტუმრები მყოლია. გადავიცმებ და დავბრუნდები. გადავიცვი და დავბრუნდი. შეიძლება? ისა, ეს გაიცანით ვახო. ირმა, ხო? ვახო და ეს არის ირმა, ნუ კი, მსმენია. ხო, ვახო სხვათა შორის იმით არის დაკავებული, ანუ მუსიკალური იმით მინდა რომ დავაკავო უფრო ბაქოში მეტი წილი, იმიტომ რომ как бы мне там устраивает, знаете, тамаши базар, что там, в принципе, что нужно, что нельзя. Например, такой стиль, как у Адалата Шукурова, да? Ему очень сильно подойдет, и я думаю, что будет нормально. Сейчас я гляну, секундочку, одну секундочку, я просто за чаем еще главное гляну, что там происходит. Слушай, თუ არ შეწუხდებით შალვას თუ ჩაიცავთ, ძალიან გამარჯობა. არა, მე უკვე გადავიცვი ხო და მეტი რა უნდა გადავიცვა. შალვას თუ ჩაიცავთ, ძალიან გამარჯობა. მოდით დავანებოთ ამას თავი, საქმეზე ვისაუბროთ. როგორ ფიქრობთ თქვენ, აი ვიზუალურად რამდენად მისაღებია ჩემთვის, ჩემ ფოტოსესია დაუშვათ? მაშინ აი კომპენსაცია რომ გავაკეთოთ, სანამ სული მოვა, მე შემიძლია ჩემი შემოქმედებიდან უფრო სწორედ რამოდენიმე წავიღიგინო. გარეთ მზეა სულში ბნელა შენზე ფიქრი ლანდად დამდევს. ღვინოსავით მათრობელა ჩემ დაჭირად დაიბადე. და ფიგურას რაც შეეხება, ფიგურას? ნუ კაკ, ა? ის ისე ძალიან დამოვარებთ შალვას თუ ჩაიცვათ. რატო მშვენიერი ტრუსი მათრია. როგორ იქნება უფრო ეფექტური ჩემი გადაღება? იცი, ძალიან მიჭირს თქვენთან საუბარი. არა, მე შემიძლია რაღაც დემონსტრირება გავაკეთო ჩემი სხეულის, აი ესე მაგალითად. გეხვეწებით, შეიძლება რომ შალვანი ჩაიცვათ. ძალიან. არა, ესე უნდა ვიყო მე ალბომის გარეკანზე. არა, მე ვერ გადავიღებ ეგ ეს ფოტო. რატომ ფოტოხელოვანი ბრძანდებით ახლა და რატომ ვერ გადაიღებ? როგორ ვერ გადაიღებ კაცო? არა, გიტარით ხელში. და ქალბატონო ირმა, ეს სიასამურის ბეწვია? აა, ძალიან თქოთ, ნუ მეხები. რატომ? ისა, კარგით, მაშინ დაბრძანდით. აა, იცით რა არის, აი ძალიან კი. ჩემთვის ახლობელ ადამიანს რო არ დაერეკა და არ ეთხოვა ამ შეხვედრაზე მოსვლა, მე არ მოვიდოდი და ძალიან გთხოვთ. სიასამურია. აი, ნუ მეხებით. მე საერთოდ დუეტში ვმუშაობ და დუეტი რო იყოს. ანუ, დუეტი როგორ ვისთან დუეტი? ერთი წუთით ახ არის ის ეხლა ძინავს გავაღვიძეთ, ერთი წუთით, ერთი წუთით. რა, შარში ვარ..